სხვა ამბები პირდაპირ ეთერში ბრუნდება. რა უნდა იცოდეთ გეგმიური აცრების შესახებ? მთავარი რასაც სპეციალისტები გვირჩევენ, ის არის, რომ აცრა დროულად უნდა გაკეთდეს. მსოფლიოში უკვე არსებობს დაავადებები, რომლებიც იმუნიზაციის წყალობით დავიწყებას მიეცა. გუგა თაკაშვილი უბნის პოლიკლინიკას გეგმიური ბოლო აცრის ჩასატარებლად ეწვია. დიფტერია ტეტანუსის აცრით 14 წლის მოზარდი სახელმწიფო აცრებს ასრულებს. ბავშვობიდან სულ დავყავდი დედაჩემ მშობლებს, ესე ვთქვათ, ეს ჩემი ბოლო აცრა. აცრები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ყველა ადამიანისთვის. ყველამ გაიკეთოს ალბათ ეს აცრები. სახელმწიფო კალენდრის გეგმიურ აცრას პირველად ახალშობილს დაბადებიდან 12 საათის განმავლობაში B ჰეპატიტზე უკეთებენ. ამის შემდეგ უკვე პატარას მოყვანა პოლიკლინიკაში მშობელს ევალება. გეგმიური აცრები 14 წლის ასაკში სრულდება. სრულფასოვნად ჩატარებული აცრები იძლევა ჯანმრთელობის გარანტიას არა მარტო იმ ინდივიდისათვის, ვინც ჩაიტარა ეს აცრები, არამედ საზოგადოებისათვის. იმიტომ რომ მაღალი მოცვის პირობებში ჩვენ პრაქტიკულად უზრუნველყოფთ იმას, რომ ესა თუ ის დაავადება საერთოდ აღარ იქნება. ვთქვათ პოლიომიელიტი, ხო 2000 წლიდან ჩვენ საქართველოში არ ქონია პოლიომიელიტის შემთხვევა და ზუსტად ეს არის უზრუნველყოფილი იმით, რომ მოცვა მოსახლეობის ანუ ბავშვების აცრა ხდება ძალიან კარგად. მნიშვნელოვანია დროულად აცრების დაწყება, რადგან უფრო შედეგიანია, ანუ უფრო მყარი იმუნიტეტი ყალიბდება შეყვანილი ვაქცინების მიმართ და ნაკლებადაც არის, ასე ვთქვათ, რეაქციები. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ იმუნიზაციის სისტემა ქვეყანაში ეფექტურად მუშაობს. მშობლების მომარჯვენობა თითოეულ აცრაზე 90%-ს აჭარბებს. ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ, სახელმწიფო მაქსიმალურად ხელს უწყობთ იმით, რომ ყველგან არის მომარაგებული და უსაფრთხო ხარისხიანი ვაქცინები და ვაქცინაციის პროცედურა არის უფასო. შესაბამისად, რჩება მხოლოდ მშობლის პასუხისმგებლობა, რომ დროულად მიიყვანოს ბავშვი ვაქცინაციაზე და დროულად გააკეთოს ასაკისთვის საჭირო აცრა. B ჰეპატიტი, ტუბერკულოზი, დიფტერია, ყივა, ნახველა, ბავშვთა პროფილაქტიკური აცრების კალენდარი სულ 10-ზე მეტი დაავადების ვაქცინაციას უზრუნველყოფს. ადამიანმა შეძლო დაემარცხებინა ისეთ დაავადებებმა, როგორც ყვავილი იყო, რომელიც საერთოდ აღარ არის დედამიწაზე, სწორედ იმუნიზაციის დამსახურება, ასე რომ გადაჭარბებულად შეფასება იმუნიზაციის მნიშვნელობისა ნამდვილად შეუძლებელია. და ამ ჩარევას ყველაზე დიდი ეფექტი აქვს საზოგადოებრივი ჯანდაცვის განმტკიცების მხრივ ჩვენი შვილიშვილების ჯანმრთელობისათვის. სამინისტროში აცხადებენ, რომ პროფილაქტიკური აცრების კალენდარს 2012 წლის შემოდგომაზე ახალი აცრა დაემატება. როტას ვირუსი, ეგრეთ წოდებული ენტეროვირუსების საწინააღმდეგო აცრა პატარებს დაბადებიდან პირველსავე თვეებში ასევე უფასოდ ჩაუტარდებათ. ახალი ვაქცინა ახალი არის საქართველოსთვის, მაგრამ არა მსოფლიოსთვის. ეს არის ძალიან კარგად აპრობირებული და 10 წლეულების განმავლობაში ბევრ ქვეყანაში ფეხმოკიდებული და დაფუძნებული, ასე ვთქვათ, ვაქცინა და ნამდვილად სასიხარულოა, რომ აი ამ დიარეული დაავადების პროფილაქტიკა უკვე ჩვენ ქვეყანაში დაიწყებს მუშაობას იმუნიზაციის სახით. იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 0-დან 14 წლის ასაკის ბავშვები იცრებიან ტუბერკულიოზის, ჰეპატიტ B, დიფტერიის, ყივანახველის, ტეტანუსის, ჰემოფილუს ინფლუენცა B ტიპის, პოლიომიელიტის, წითელას, წითურას და ყბაყურას საწინააღმდეგოდ. აცრებისთვის მიმართეთ პოლიკლინიკებს. აცრა უფასოა. საქართველოს მსოფლიოს 53 ქვეყანასთან ერთად იმუნიზაციის კვირეულს აღნიშნავს. 7 დღის განმავლობაში ტელეარხებზე საგანმანათლებლო რგოლები იტრიალებს, რომლის მიზანიც ვაქცინაციის შესახებ ინფორმაციის გაზრდა იქნება.